მერე დიდი ვარცხის მოლოდინში დიდ სიტყვებს მნიშვნელობები შეუცვალეთ და რესტორნებს ეგზოტიკური სახელები დაარქვით. თქვი ეს სიბნელეა, თქვი ეს ღირსება, თქვი ეს ღალატია, ეს სიწმინდე, თქვი ბიოლოგიური სქესისთვის შეუფერებელი ქმედებაა და თქვი ნორმალიზების პოლიტიკა ფსელივით ნელთბილი. ფსელივით ნელთბილი პოლიტიკები ორ წერტილი, ფსელივით ნელთბილი მშვიდობაა, ფსელივით ნელთბილი გამოხატვის თავისუფლებაა, ფსელივით ნელთბილი ოჯახური ღირებულებებია, ან და ფსელივით ნელთბილი მამებისა და ფსელივით ნელთბილი დედების უთანასწორო კავშირია, უწმინდური კავშირი ეკლესიის ზარების თანხლებით, მანქანის სიგნალებითა და ფეიერვერკებით რომ გაუწყებენ ისეთი მერყები კავშირის დაბადების შესახებ, ოჯახის სიწმინდის დღეები და მოწმეები, ბავშვთა სქესის გაგების ზეიმები და მეჯვარეებთან ტყნაური რო ჭირდება გასამტარებლად.